საამშვიდობისა. Ნიკა გვარამია პატიმრობა შირჩება. უზენაესმა სასამართლომ მთავარი არხის დამფუძნებლის საჩივარი არც კი განიხილა. სარჩელი პირდაპირ დაუშვებლად ცნო. სასამართლო 2023 წლის 19 ივნისის განჩინებით დაუშვებლად ცნო ნიკა გვარამიასა და ხაბერ დამენიას ადვოკატების, ასევე პროკურატურის საკასაციო საჩივრები, რითაც ძალაში დარჩა თბილისის სააპელაციო სასამართლოს 2022 წლის 2 ნოემბრის განაჩენი. Შეგახსენებთ, 2022 წლის 16 მაისს თბილისის საქალაქო სასამართლომ ნიკა გვარამიას 3 წლითა და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. რაც ვისფხარემ გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრა, მეორე ინსტანციამ საქალაქოს გადაწყვეტილება ძალაში დატოვა. უზენაეს სამართლოს ვერდიქტი მოულოდნელი დღეს არავისთვის ყოფილა, თუმცა ეს ფორმულირება, რომ საქმე არ განიხილა, პოლიტიკურ და სინდისის პატიმარ ნიკა გვარამიას საქმე, რომელიც სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშებში, ევროპარლამენტის რეზოლუციებში, ევროკომისიის რეკომენდაციებში, ჰელსინკის კომიტეტის განცხადებებში და საერთაშორისო ორგანიზაციების არაერთ დოკუმენტში მოხვდა, საქართველოს უზენაესმა სასამართლომ დასაშვებადაც კი არ მიაჩნია. ეს ივანიშვილის გუნდისგანაც უკვე აშკარად კვლავ პოლიტიკური განაცხადია. წინასწარ დაგეგმილი გადაწყვეტილება, რომლის შესახებაც სამთავრობო არხებმა წინასწარვე იცოდნენ. Აი რატომ? საინტერესოა დღევანდელი დღის დასაწყისი. ხელისუფლების მიერ მართული არხები და მედია დილიდან წუხს იმაზე, რომ სალომე ზურაბიშვილი პატრიარქს ხვდება, სადაც სავარაუდოდ ნიკა გვარამიას შეწყალებაზე იქნება საუბარი. ოცნების პროპაგანდისტული ხაზი ასეთია. სალომე ზურაბიშვილი ილია მეორესთან ერთად აპირებს, თითქოს ნიკა გვარამიას შეწყალების პასუხისგებლობა გადაინაწილოს. მოусმინოთ დიავოლსკის და ირაკლი კობახიძეს, რა კომენტარებს აკეთებენ ისინი ამ თემაზე. ფაქტია, რომ ქართულ სასამართლოში ნიკა გვარამიას პროცესი დასრულდა და ახლა პრეზიდენტს თუ რამის გაკეთება სურს, მინიმუმ ხელფეხი ხსნილი აქვს. Თუმცა მანამდე, როგორც უკვე ჩვენს მაყურებელს უთხარით, მოვისმინოთ განცხადებები, რომელსაც ქართული ოცნება აკეთებს. ეს თუ 100-ია, ძალიან ძიმე გათვლა სთან უნდა გქონდეს საქმე, იმედია 100 არ თules ყველაფერს სალომე ზურაბიშვილი, რა თქმა უნდა, პატრიარქზე რაიმე გადაწყვეტილებას პასუხისმგებლობის გადანაწილება ეს მეუბნება აბსოლუტურად მიუღებელი, პრინციპულად მიუღებელი, იმედია 100-ს განზრახვა არ აქვს სალომე ზურაბიშვილს, ნუ ეს მე არ ვიცი. პრეზიდენტი პატრიარქთან შეხვედრას ვისთვის თხოვლობს, ამას პასუხს ამაზე ჩამოყალიბებას ვერ გაგცემ, თვითონ არ ვიცით ისთვის თხოვლებს, მაგრამ ბოლო პერიოდში დობა პრეზიდენტის მიმართ, ადამიანის მიმართ, რომელიც საკმაოდ მრავალ მხრივ პოზიტიურად გვეჩვენებოდა, როდესაც ხარს უჭერდით, მნიშვნელოვნად არის შემცირებული და აქედან გამომდინარე ეს მოსაზრება დასაკვირველია ემსახურებს ყურადღებას და არც შორს შეიძლება იყოს რეალობისაგან, მაგრამ დღესდღეობით ეს მხოლოდ მოსაზრებაა. მოკლედ, რას ნიშნავს ეს განცხადებები, რას აპირებს ხელისუფლება, რომელსაც ევროპაში პირდაპირ უთხრეს, რომ ნიკა გვარამიას საკითხი აუცილებლად უნდა მოაგვაროს. ამის შესახებ უნდა დავიწყოთ ახლა საუბარი გადაცემაში. ეს talk-show დღის სტუმარია მენაცია გუგსაძე ვარ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ჩვენ ვიწყებთ. და ჩვენი პირველი სტუმარი იქნება ედუარდ მარიკაშვილი, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის თავმჯდომარე, რომელსაც ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. სტუდიაში კი ჩვენს შეკითხვებს უპასუხებენ გედევან ფოფხაძე, ნიკა გვარამიას თავისუფლების მოძრაობის დამფუძნებელი და აკია ბარბაქაძე, რუსთაველის გზის ლიდერი. ედუარდ მარიკაშვილი უკვე მზად არის ჩაგვერთოს და გააკეთოს პირველი განმარტებები უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილებაზე. მოგესალმებით ბატონო ედუარდ, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მინდა გკითხოთ ის, რომ ai es ertkvari politicuri ganatskhadits akhla uzenais sasamartlos khridan aset nishnolovan sakmes rom arts ki ganixilaus me tsegan chamotvale rom nika gvaramias temaze ar darcha arts erti organizatsia iseve როგორც ოფიციალური განცხადებები დოკუმენტებში ანგარიშებშია პირდაპირ ჩაწერილი მისი პოლიტიკური და სინდისის პატიმრობის შესახებ, სადაც რეაქცია არ ყოფილა ამ თემაზე. Აი ამ ტიპის საქმესაც კი, როდესაც უზენაეს სასამართლო არ მიიჩნევს სათანადოდ, რომ განიხილოს, რას ნიშნავს ეს? ნიშნავს თუ არა იმას, რომ აქაც თავიდან ბოლომდე იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება. Მე მგონია რომ სწორი შეფასებაა, როდესაც ვამბობთ რომ ეს გადაწყვეტილება არის ერთგვარი პოლიტიკური გზავნილი მათ შორის და პოლიტიკური გადაწყვეტილება თუნდაც იმიტომ რომ აქ არ არის საუბარი მხოლოდ იმ შეფასებებზე და განცხადებებზე ან პოზიციებზე რომლებიც არსებობს ნიკაგვარამიას საქმის ირგვლივ. აქ არის მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი სამართლებრივი საკითხებზე დასმული კითხვის ნიშნები, რომელიც წესით უნდა აინტერესებდეს მათ შორის უზენაეს სასამართლოს, როგორც ბოლო ინსტანციას სასამართლოებისას საქართველოში, რომ გასცეს სამართლებრივი პასუხი და არ დატოვოს კითხვები მათ შორის სამართლებრივ საკითხებთან დაკავშირებით. აქ არის საუბარი იმაზე, რომ როდესაც კეთდება განცხადებები ნიკაგვარამიას საქმეზე, ეს კეთდება არაუბრალოდ იმიტომ, რომ რაღაც საზოგადოებრივი აზრი არის შექმნილი, რომ ნიკაგვარამი არის პოლიტიკური პატიმარი, არამედ კეთდება იმიტომ, რომ ეს პატიმრობა და ეს განაჩენი, რომელსაც იხდის ნიკაგვარამია ციხეში, ეფუძნება ქმედებებს, რომლებიც არ წარმოადგენს დანაშაულს. და თუ კი უზენაეს სასამართლოს, როგორც ბოლო ინსტანციას, ასე ვთქვათ, როგორც უკვე აღნიშნეს, სურდა, რომ ეს კითხვის ნიშნები მოეხსნა, მაშინ არსებითი განხილვით წესით უნდა გაეცა, თუ კი ამაზე პასუხები ჰქონდათ, რა თქმა უნდა, გაეცა პასუხები საზოგადოებისთვის, როგორც ეროვნულ დონეზე, ასევე საერთაშორისო დონეზე. თუმცა ეს გადაწყვეტილება, მე მგონია, რომ როგორც ასევე უკვე აღნიშნეთ, არ იყო არავისთვის მოულოდნელი გადაწყვეტილება. კიდე დამატებითი ეტაპი არის და ახალი დონე არის, ასე ვთქვათ, სასამართლოს მხრიდან, როდესაც ამ მასშტაბის საქმეზე ესე ერთი ხელის მოსმით არც კი დაუშვა და არსებითი განხილვაც კი არ ჩაატარა, რაღაც ცინიზმთან შეიძლება გქონდეს საქმე, თითქოს ისინი თვლიან, რომ ეს იმდენად უმნიშვნელო საქმეა, რომელსაც უზენაეს სასამართლო არსებითად არც კი განიხილავს და არც კი ჩათვლით საჭიროდ, რომ ამ საკითხზე არსებითი შინაარსობრივი განხილვა მოეწყო. Deci, mă შეგახსენებთ კოლეგის შემადგენლობას, ვისაც უნდა განეხილა ეს საქმე, მერაბ გაბინაშვილი, რომლის აცილებასაც ადვოკატები იმ თავითვე ითხოვდნენ, ის კლანის წევრია და იყო ასევე სხვა ტიპის შეკითხვებიც ბატონ თევზაძე, რომელიც ირაკლი შენგელიას დასანქცირებული მოსამართლის ნათესავია, ცოლის ძმა და მესამე წევრი იყო ნინო სანდოძე, ასევე მოსამართლე. ამ კოლეგიის მიმართ იმ თავითვე არსებობდა შეკითხვები და ჩვენ გვახსოვს, რომ ადვოკატები მუდმივად საუბრობდნენ იმაზე, რომ ჯობს რომ საქმე აიცილონ, რომ განხილვა ყოფილიყო შედარებით უფრო ობიექტურ ვითარებაში წარმართული, თუ კი კლანის პირობებში სასამართლოში ამ ტიპის პოლიტიზირებულ საქმეებს საერთოდ ვინმე განიხილავს ობიექტურად. მაგრამ ამის მიუხედავადაც ბატონო ედუარდ, რა შემთხვევაში შეიძლებოდა მიეღო უზენაეს სასამართლოს საქმე განხილვაში და საერთოდ ლოგიკურად რომ ვიმსჯელოთ, როდის ხდება ხოლმე ამ ტიპის გადაწყვეტილებების მიღება? რა ტიპის საქმეებს იღებს განიხილავს საერთოდ ეს უზენაესი ინსტანცია? გარკვეული ჩამკეტი მექანიზმები არსებობს, რომ ყველა საქმე არ განიხილოს უზენაესმა სასამართლომ, თუმცა ეს მოცემულობა არის წმინდა სამართლებრივი საკითხი, ანუ გულისხმობ იმას, რომ თქვათ, მე არ მგონია, რომ აქ წმინდა კრიტერიუმები გაეტარებინათ საპროცესო კოდექსით გათვალისწინებული, თუ რა შემთხვევაში უნდა მიიღოს უზენაესმა სასამართლომ არსებითი განსახილველად საქმე და იმსჯელოს შინაარსობრივად და თითქოს ეს კრიტერიუმები იყო ზუსტად ის, რის გამოც სასამართლომ უარი თქვა არსებითი განხილვაზე. მე მგონია, რომ ეს ასე არ არის. წმინდად პოლიტიკური გადაწყვეტილება მგონია და ერთგვარი გზავნილი მგონია მათ შორის საზოგადოებისთვის, არამხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთაც, რომ სასამართლო კლანი, რომელსაც მართავს ან და პირიქით ქართული ოცნება, ან და პირიქით ქართული ოცნება, რომელსაც შესაძლოა გარკვეულწილად სასამართლოს კლანთანაც გარკვეული, ასე ვთქვათ, ვალდებულებები ჰქონდეს, ისინი არც კი თვლიან, არც კი განიხილავენ შინაარსობრივად ამ საქმეს, იმიტომ რომ მათ ამის ინტერესი ზოგადად არ აქვს და უნდა იცოდეს ყველამ თითქოს, რომ აი ესეთი საქმეები მოკლედ უზენაეს სასამართლოსთვის Știți, arsebit განხილვის მუშაობასაც არ ატარებს და ესე ერთი ხელის მოსმით შეუძლიათ რომ ადამიანები სიტყვის გამო ჩასვან ციხეში და თავიანთ თავისუფლებით მოახდევინონ ფასი თავისუფალი სიტყვის. Რაც შეეხება მოსამართლეებს, თქვენ ახსენეთ და ერთ-ერთი ძალიან საინტერესო მომენტი არის, რატომ არის დგებოდა კოლეგია, ასე ვთქვათ, მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და მე მგონია რომ აცილების საკითხები საკმაოდ დასაბუთებული არის. Da, albat, odesme, dadgeba, kitkuis nishani, imasta dakavshirებით, რამდენად არის მართებული, რომ უზენაეს სასამართლოში მოსამართლებმა განიხილონ საქმეები, რომელთა დანიშნვის, არჩევის პროცესთან დაკავშირებით არსებობს ძალიან დიდი და ლეგიტიმური kitkuis ნიშნები საერთაშორისო საზოგადოებისა და ორგანიზაციების მხრიდან, იმიტომ რომ მათი უზენაეს სასამართლოში მოხვედრის პროცესი იყო საკმაოდ პრობლემური და მათ შორის ეს პრობლემური საკითხები ასახული არის არაერთ დასკვნაში და რეკომენდაციაში თუ როგორ მოხდა მათი არჩევა, რომ ეს იყო მხოლოდ ერთი პოლიტიკური ძალის ნებით და მათი სურვილი დანიშნული სასამართლო უზენაეს სასამართლო დაკომპლექტებული, რომელმაც საბოლოო ჯამში ძალიან ბევრი გადაწყვეტილება მიიღო სწორედ მართული პარტიის სასარგებლო და მათი ინტერესების სასარგებლო. და ეს ნიკასაც აქ არაერთხელ გაცხადებული რომ მას ჭირდებოდა ასე ვთქვათ პასუხი უზენაეს სასამართლო და რომ შემდგომ საერთაშორისო სასამართლოებში ედავა და მე მგონია რომ ეს საკითხებიც იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხები რომელიც შესაძლოა საერთაშორისო სასამართლოებმა შეაფასონ ზოგადად კოლეგიის შემადგენლობა და რამდენად არის ასე ვთქვათ ეს მოსამართლეები ის სასამართლოს შემადგენლობა, რომელიც სწორად არიან დანიშნულები, რომლებსაც აქვთ ზოგადად სამართლებრივი ლეგიტიმაცია იმისთვის, რომ უზენაეს სასამართლოში გადაწყვეტილებები მიიღონ მათ შორის სასამართლო საქმეებს. Ანუ არა მხოლოდ ნიკას საქმე თავისთავად, რომელიც აბსურდია და სადაც დანაშაული არ არის, არამედ შემადგენლობა, რომელიც და კოლეგია, რომელიც განიხილავდა მის საქმეს. მნიშვნელოვანი იქნება ამის შეფასება საერთაშორისო დონეზე. Რომლის დანიშნვის პროცესსაც აქვს ძალიან დიდი კითხვის ნიშნები. Არ Am putrități გამვითარდეს მსჯელობა, აქვს ადამიანის უფლებათა სამართლოს მათ შორის გავსაკითხებზე ნამსჯელი და შესაძლოა ეს გახდეს ინტერესის საგანი, რამდენად არის შემადგენლობა, ასე ვთქვათ, ლეგიტიმური, რომ მოკლედ უზენაეს სასამართლოში მათ ჰქონდეთ ესეთი გადაწყვეტილების მიღების უფლება და მეო და რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე არის ის, რომ მოკლედ უზენაეს სასამართლოს გარდა იმისა, რომ სამართლებრივ მოცემულობას და სამართლებრივ ამინდის ქმნის საერთო სასამართლოებში, გარკვეულ შემთხვევებში ეს არის მაშინ, როდესაც ნორმას განმარტავენ, მე მგონია რომ ეს შემთხვევა იყო, ის შემთხვევა, როდესაც არა მხოლოდ რიგით კოლეგიას, არამედ შესაძლოა მაგალითად პლენუმსაც ემსჯელა, იმიტომ რომ ეს მოცემულობა 220 მუხთან დაკავშირებით და იმ ქმედებებთან დაკავშირებით, რომელიც დანაშაულად შეფასდა, არ არის, თქვათ, რიგი ყოველდღიური შემთხვევა სასამართლოში და ამას შეიძლება ზოგადად მნიშვნელოვანი განმარტებებიც გაკეთებულიყო ნორმალურ სასამართლოს პირობებში, თუმცა ამ სასამართლოს მოცემულობაში გარდა სამართლებრივი კონტექსტისა მნიშვნელოვანი არის ასევე გაითვალისწინოს ზოგადად ამ საქმის მნიშვნელობა არა სამართლებრივი დონეზე, არამედ საერთაშორისო დონეზეც და ეს საქმე არა მხოლოდ როგორც თქვი სამართლებრივია, არამედ ქვეყნის ასე ვთქვათ ევროპისკენ მიმავალ გზაზე არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბარიერი, გულისხმობთ ნიკარაგუას პატიმრობას, ამიტომ უზენაეს სასამართლოს მათ შორის როგორც მართლმსაჯულების ხელისუფლების ერთ-ერთ შტოს აქვს გარკვეული ვალდებულებები, რომ ისეთი საკითხები არსებითად გონიურულად გადაწყვიტოს, რა თქმა უნდა, კანონის კონსტიტუციის ფარგლებში, რომელიც დაკავშირებული არის არაუბრალოდ ინდივიდის თავისუფლებასთან, მის ბრალეულობა, არაბრალეულობასთან, არამედ დაკავშირებული არის მათ შორის ქვეყნის ბედთანაც და ეს რო ეს საქმე ქვეყნის ბედთან არის დაკავშირებული, ამაზე ძალიან ბევრი საერთაშორისო შეფასება არის გაკეთებული, რომ მედიის თავისუფლების კუთხით არსებულ პრობლემებში ერთ-ერთი ცენტრალური საკითხი არის ნიკა გვარამიას პატიმრობა. დიახ. ძალიან დიდი მადლობა ედუარდ, გეთანხმებით ნამდვილად ამ საქმეს აქვს ძალიან ბევრი განზომილება და ბევრი კუთხე, ერთის მხრივ დანაშაული საერთოდ არ არის და რატომ უნდა იჯდეს საერთოდ ადამიანი ციხეში, როდესაც მას დანაშაული არ ჩაუდენია და მეორეს მხრივ უკვე ის საერთაშორისო კონტექსტი და ქვეყნის გეოპოლიტიკური მდგომარეობა, რომელშიც ჩვენ ყველანი ერთად ახლა ვართ. დიდი მადლობა ედუარდ მარიკაშვილს, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის თავმჯდომარის პროფესიული და იურიდიული განმარტებისთვის. და ჩვენ ვიდრე გავაგზავნებდეთ საუბარს ჩვენი სტუდიის სტუმრებთან, მოусმინოთ ნიკა გვარამიას ადვოკატს, ქეთი ჩომახაშვილს, რომელიც ჩვენ ცოტა ხნის წინ ჩავწერეთ საინფორმაციო გამოშვებაში, მისი კომენტარი ჩვენ მომაყურებელმა უკვე ნახა, თუმცა მოვისმინოთ მისი პირველი რეაქცია ამ გადაწყვეტილებაზე, ამის შემდეგ უკვე გედი ფოფხაძე და აკია ბარბაქაძე უპასუხებენ ჩვენს შეკითხვებს. Დღეის მოცემულობით საქართველოს სამივე ინსტანციის სასამართლოში ნიკა გვარამია ცნობილია დამნაშავედ ორ ეპიზოდში 220 მუხლებით და საბოლოო სასჯელის სახით განსაზღვრული აქვს 3 წლითა და 6 თვით თავშიფლების აღკვეთა. Არაფერი გასაკვირი ამ გადაწყვეტილებაში არ იყო. Ყველა მიცის, რომ ეს გადაწყვეტილება და ზოგადად ნიკა გვარამია საქმე არის პოლიტიკური, ნიკა გვარამია არის პოლიტიკური დევნის მსხვერპლი და სასამართლოსგან რაიმე განსაკუთრებულ სიახლეს ჩვენ არ ველოდით. Და განსაკუთრებული მოლოდინი არ ქონია არავის, თუმცა ვიცოდით ყველამ ერთად, რომ ეს გადაწყვეტილება სულ მალე ცნობილი გახდებოდა 22-ში ეწურებოდა უზენაეს სასამართლოს ვადა, რომ თავისი ვერდიქტი გამოეცხადებინა, მაგრამ როგორც ნახეთ, ქართულმა ოცნებამ ასე გადაწყვიტა, რომ საერთოდ არ მიიღო დასაშვებად არცნო სარჩელი და ამ ასეთი მნიშვნელოვანი საქმის განხილვაში არც კი შევიდა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გედევან ფოფხაძე და აკია ბარბაქაძე არიან ჩვენი სტუმრები, ბატონ გედევან, როგორც ნიკას თავისუფლების ორგანიზაციის დამფუძნებელი პირველი შეკითხვა თქვენ მინდა დაგისვათ. Ანუ სამართლებრივი პროცედურა საქართველოში დასრულდა უკვე და სტრასბურგის სასამართლოში შეიძლება გადავიდეს საქმე, მაგრამ დღეს ჩვენ ნახეთ, რომ ხელისუფლებამ ამ გადაწყვეტილების შესახებ რა თქმა უნდა იცოდა და სამთავრობო მედია არხების მიერ დასმული შეკითხვებიც ამაზე მიუთითებდა. Ერთ-ერთი ინიციატორი, რომელიც მიმართავდა საქართველოს პრეზიდენტს, მინიმუმ სალომე ზურაბიშვილს ახლა მოეხსნა რაიმე არგუმენტი, როდესაც ის ამბობდა, რომ აი, უნდა დასრულდეს აქ ეს პროცესი და ხელფეხი გაეხსნა მოკლედ. რას ფიქრობთ ამ ეტაპზე პრეზიდენტი რა გადაწყვეტილებას მიიღებს? Პირველ ყოვლისა აღსანიშნავია ის, რომ დილის ეს გაბაასება მედიასა და პოლიტიკოსებს შორის ეს ხო არ არის რაცა სტანდარტული მედია და დამოუკიდებელი პოლიტიკოსები. Ერთი არის სუსის პრესსამსახური და მეორე არის ოფიციალური ხელისუფლების ხელისბიჭები. ხო არც ეს არ დამოუკიდებელი მოქმედების რესურსი, არც მეორე. ესე იგი ეს დილის სცენა იყო დადგმული და იყო ფარსი თავიდან ბოლომდე. მათ იცოდნენ რა თქმა უნდა გეთანხმები მაგაში სასამართლოს გადაწყვეტილება და მათ ერთგვარი მოვლენებს დაასწრეს და ერთგვარი გზავნილი მიმართეს პრეზიდენტს, რომ აი ახლა ეს სივრცე ამოიწურა შიდა სამართლებრივი და ღმერთი არ გაგიწყდეს, თან პატრიარქი მოშველეს რატომღაც და ნიკა გვარამი არ შეიწყალა. Ჯერ ერთი ასეთი საჯარო განცხადებები და ეს არ არის პირველი შემთხვევა, კობახიძე, ვოლსკი და სხვები აძლევენ თავის უფლებას, რომ ნიკას პატიმრობაზე ამ კონტექსტში ლაპარაკონ, ის არ არის გასაშვები ციხიდან და მიუთითებდნენ პრეზიდენტს, რომ მისი შეწყალება მის ღირსებაზე თუ რაღაც პოლიტიკურ ღირებულებებზე არასწორად აისახებოდა. ეს სწორედ ხას უსვავს ნიკას პატიმრობის პოლიტიკურ შინაარსს, ხო, მათ არ დაუდგათ სასამართლოსთვის ეს გზავნილები, იცოდნენ ყველაფერი ჩაწყობილი ქონდა და ყველაფერი დაალაგებული ქონდა. მაგრამ მე ერთგვარი ოპტიმიზმის საფუძველს მაძლევს ეს ფარსი, რომელსაც უყურე, იმიტომ რომ თუ პრეზიდენტთან ყველაფერი ჩაწყობილი და დაალაგებული აქვს, მაშინ რა საჭირო იქნებოდა ასეთი ფარსი, ხო, მაშინ დაიწყებდნენ პირდაპირ ევროსასამართლოზე ლაპარაკს, რომ იმათ არ გაუწყდათ ღმერთი და თუ არ უნდა თუ საქართველო დაკარგონ და სულ რუსეთისკენ წავიდეთ, იქ მიიღონ რაღაცა, ასე ვთქვათ, ჩვენი პოლიტიკური რეჟიმისთვის ასურველი გადაწყვეტილება. ამიტომ კითხვაზე რომ პასუხი გაგცემ, მე მაინც იმეც ვიტოვებ, რომ სალომე ზურაბიშვილი ამ შემთხვევაში ამ შანსს ხელიდან არ გაუშვებს, რომ მართლა დაამტკიცოს საზოგადოების წინაშე, რომ ეს არის ევროპული ორბიტის მხარდამჭერი და მისი სიტყვები და მისი საჯარო განცხადებები არ არის. დავადი იმისა, რომ ნიკა გვარამიას მიმართ პირადი წყენებიც აქვს ეს უკრაინსკაია პრავდა სუცხრა აქამდე ამას არ აქვს. ხო, მაგრამ ისევ მაგინტეროში გაუსვა ხაზი, რომ მიუხედავად ამისა, პრეზიდენტი ამით არ უნდა სარგებლობდეს და მე ძალიან დიდი იმედია მაქვს, რომ გამართლდება სალომეს ეს პოზიცია და არა კობახიძის პოზიცია, რომელიც ეუბნებოდა, რომ თუ ნიკას წყენებს დაივიწყებ და შეიწყალებო, ვერ ყოფილიყო კაი პრეზიდენტი, ხო? Ai, mie mai țin gândul, am știut că și tu sau am mizura bijuș, unda Europolul orientației de Europolul orbitis naționale, icos cartul politic, și schva șanse mas arau, sunt doar anari retorica mas arămițem să am să șoale, băs erta de artisa șoale, bă, da da sturos romas pro Europolul prezidentis poziția, au să se arăt șețcale, bă da. Schvam xrev, es uzine es sirtis am am uțurat, că nu șegavate, că tu ești albat nici asta, tu ești da, vădai madame, tu ești mi-aș გააჩნია, რომ ამ ქვეყანაში მართვაჯულება არ არსებობს და ეს პროცედურები უბრალოდ ფორმალობა იყო, ეს ხსნის ახალ სამართლებრივ სივრცეს და ბრძოლის ახალ შესაძლებლობებს, იმიტომ რომ მე ხაზგასმით მინდა ყველას უთხრა, ჩვენი საბოლოო ამოცანი უბრალოდ ნიკას საპატიმროდან გამოშვება და ნიკას თავისუფლება კი არ არის, არამედ ის არის, რომ ნიკა გამოვიდეს ციხიდან თავისუფალ საქართველოში. Როდესღაც ეს უნდა შედგეს, ესე იგი ციხე უნდა იყოს არა დანგრეული არა მარტო ნიკასთვის, არამედ ყველა საქართველოს მოქალაქისთვის და თავისუფალი საქართველო ერთად უნდა მოვიპოვოთ და რა თქმა უნდა ნიკასთან ერთად. Რაღაც თქმა უნდა მოიპოვეთ თავისუფლება, ეს ნიკას სლოგანი იყო და თუ კი ვინმეს მაშინ გადაჭარბებულად ეჩვენებოდა ბოლო პერიოდმა ეს ყველაფერი აჩვენა, არა მხოლოდ ნიკას პატიმრობა, მე ძალადობა, რომლის ტყვეობაში და პატიმრობაშიც არის დღეს ეს ქვეყანა სამწუხაროდ. ბატონო აკია, თქვენ მინდა გითხოთ, ერთია რა გადაწყვეტილება მიიღო ახლა უზენაესმა სასამართლომ, მეორეა რა განცხადებებს ვისმენთ ქართული ოცნების მხრიდან, ცოტა დაყენებული, დაძაბული, მოჭიმული ირაკლი კობახიძე და გიავოლსკი, მაგრამ თან თითქოს ფხილობდნენ, მაგრამ მაინც თამაში ხომ არ შეიძლება იყოს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ სალომე ზურაბიშვილი არის დიდოსტატი მოლოდინების შექმნის ბოლო პერიოდში ჩვენ ეს ვნახეთ და აი ეხლა ეს სცენა ხوار თამაშდება კიდევ ერთხელ ჩვენს თვალს. Არა მაგიცით მე მოლოდინი რომ სალომე ზურაბიშვილი ეგრე იღწვის იმისათვის რომ თავის ევროპელობა დაამტკიცოს რომ ამ ნაბიჯზე წავიდეს. Პირველ რიგში რა ვქნა ეხლა ეს ჩემი აზრია და არ ამგონია რომ სალომე ზურაბიშვილმა რამე ნაბიჯი გადადგას ისეთი რაც ბიძინა იმანიშვილს არ უნდა. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილის ინდიკატორებს ვერ ვხედავ იმისას რომ ბიძინა უკვე მომწიფდა იმისათვის რომ დაიწყოს დასავლეთისკენ ნაბიჯების გადადგმა. Ამ მომენტში ეს არ ჩანს. ეს რო ყოფილიყო მაგალითად უკრაინის ფრონტზე რუსეთის არმიის ჩამოშლის პარალელურად. ხო, ეს რო ყოფილიყო მაგალითად რაღაცა ახალი პროცესის პარალელურად, რომელსაც წამოიწყებდა ბიძინა იმისათვის, რომ გამოსულიყო რუსული ფაშიზმის ორბიტიდან, მაგ შემთხვევაში ხო გამოჩნდებოდა ესეთი ინდიკატორი და მეცაც გეტყვით, არ დაჭირდებოდა არც პატრიარქის, ესე იგი, ავტორიტეტს ამოფარება სალომე ზურაბიშვილის და არც ამათი თითის ქნევა სალომე ზურაბიშვილზე, ხო? მე მეორეც ახლა ნიკას გამოსაშვება დაუშვათ და გადაწყვიტეს ესეთი რაღაცა ფარსი თამაში ესე იგი შემოაგდეს რომ ნიკა გამოუშვან, მაგრამ იმ ინდიკატორებსაც ვერ ხედავ ფაქტობრივად რის გამოც ნიკა დაიჭირეს, ხო? ნიკა დაიჭირეს იმისათვის რომ ის პროცესები რომელიც მათ ჰქონდათ ფაქტობრივად ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ, ნიკა იყო ხელშემშლელი ფაქტორი მაგ გზაზე და მეორე ოპოზიციის გათიშულობის ფონზეც ნიკა იყო ხელშემშლელი მაგ გზაზე. ანუ ჯერ მე ვერ ვხედავ რომ ისინი კმაყოფილებიანი, ანუ მიაღწიეს საწადელს და უკვე აღარ თვლიან საფრთხეთ ნიკას გარეთ გამოსვლაში. მით უმეტეს არჩევნებიც ჯერ კიდევ საკმაოდ შორს არის და აი ამ ქულის დაწერათ მათ არ უნდათ. ამიტომ სხვადასხვა ინდიკატორებიდან გამომდინარე მე არ ვფიქრობ რომ სალომე ზურაბიშვილი მას შეიწყადა. და მაინც ბატონო აკი, არა იმიტომ რომ ეს ყველაფერი ქართულმა ოცნებამ მოაგვარა და ნიკა საფრთხე არ არის. თუ კი არის ზეწოლა საგარეო, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ამბები მაგას გაწყვეტინებ, მაშინ ესენ დაელოდებიან სტრასბურგის გადაწყვეტილებას, რათა ბიძინა ძალიან ფრთხილი მოთამაშეა, რათა მან ჯერ კიდევ პუტინის წინაშე სტრასბურგის გადაწყვეტილება შეიძლება იმდენად გვიან იყოს, რომ ნიკა გვარამიას პატიმრობისვა და საერთოდ ამოწურული იყოს, ბატონო აკია. აქ მე მინდა გაგახსენოთ უეცრად დაგეგმილი ვიზიტი ოლაფ შოლცთან და შემდეგ ევროსაბჭოს პრეზიდენტთან, ევროპული საბჭოს პრეზიდენტთან, სადაც ვიცით ჩვენს ხელთ არსებული წყაროებით, რომ იყო საუბარი იმაზე, რომ თუ გინდათ სტატუსი, მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები უნდა მიიღოთ და ყველაზე მარტივი შესასრულებელი იმ დავალებიდან, 5-პუნქტიანი დავალებიდან იყო ნიკა გვარამის გამოშვება. არა იმიტომ რომ უნდა ვინმეს ეს ძალიან. ბიძინა ივანიშვილი ხო ორივე ფრონტზე თამაშობს და ორივე ჭადრაკის დაფაზე რუსეთის მხარესაც და საფრანგეთის მოქალაქეა, ხო? ბოლოსთან. ხო, რა არის იცით ფაშიზმში, რომელსაც ამკვიდრებს აქ მართველი გუნდი, ანუ ელიტა. Ჩვენი ეს რუსული ფაშიზმის გაგრძელებაა, ქართული ფაშიზმის ჩანასახი, რომლის დაშვებაც რა თქმა უნდა კატასტროფა იქნებოდა ჩვენი ქვეყნისათვის. Ჩვენზე უფრო დიდმა ერებმა ვერ გადაიტანეს ეს მე იტალიელებზე და გერმანელებზე გელაპარაკებით ამას. და მათ აქვთ მცდელობა ამისი, ყოველი ნიშნები არის ამის გამოკვეთილი. მაშინ ესენი დათმობის პოლიტიკას დაიწყებენ თუ არა, ბევრი რამე ჩამოიშლებათ. პარალელურად ჩვენ ხედავთ, ხო, რა პროცესები ვითარდება ქვეყნის შიგნით. როგორი ზეწოლებია პოლიტიკოსებზე, გარკვეულ ოპოზიციურ პოლიტიკოსებზე, როგორიც ემატყეპაში გადაიზარდა ძალადობრივი დამრობევი ზონდერბრიგადების შექმნეს, პარტიებად უკვე წინ წამოწიეს, ხო? ამის ფონზე მე ვერ ხედავ მაგას, ღმერთმა ქნას ვწდებოდე. ესეც ხორცმენის თემაა, ხო? ამიტომ ვიძახი, ჯერ ვერ ხედავ ისეთ ინდიკატორებს, რომ ბიძინა მზად არის აი ესეთი ღია თამაშებისათვის, ეს ფაქტობრივად ილუსტრაცია იქნებოდა ღია თამაშის. ამიტომ შეიძლება სტრასბურგი იყოს დაჩქარებული და სტრასბურგის გადაწყვეტილებას ამოეფაროს თუ ესეთი იმედი გვაქვს, რომ ბიძინა გაკეთილშობილდა ბჭყალებში, რა თქმა უნდა, და დასავლეთისკენ დაიწყოს ლა. აქ ხდება პარალელურად, თქვენ ხდებით კოკაკოლას წინააღმდეგ რა არის აგორებული. ამის უკან ხელისუფლება დგას. ეს არის ამერიკის სიმბოლოზე შედება. ეს თამაში გაგრძელდება. მე არ ვამბობ, რომ ახლა ეს ქვეყანა გახდება თეთრი სუფთა და ფუმფულა. აი რამდენად შესაძლებელია, რომ დასავლეთისთვის ამ ტიპის გადაწყვეტილების ახლა დასავლეთი არის ისეთი მიამიტი, რომ მხოლოდ ნიკას შემდეგ მეორე ხელით ისეთ ძველი რუსული საქმეების გაგრძელება. ერთი ხელით რომ არა, ეგ აღარ გამოვა. Როგორც რუსები ძახიან სლენგზე ინაში კი ბაში ვერ იქნება რა, აქ არის ძალიან მკვეთრად პოზიციის არჩევა და დადგომა იმ პოზიციაზე, იმიტომ რომ ვერ იქნება თან რუსების თან იმისი რა ქვია ცივილიზებული სამყაროს ნაწილი, იმიტომ რომ ის არის რუსული ფაშიზმი, რაშიზმი, ეს არის ცივილიზებული სამყარო, რომელსაც სამყდრო საცოცხლო ომი აქვს გამართული ერთმანეთთან, რა. უბრალოდ რუსეთმა გამოუცხადა სამყდრო საცოცხლო ომი დასავლეთს, რა. აქ ვერ იქნება, ან უნდა იყოს ერთი მხარე, ან უნდა იყოს მეორე მხარე. ბიძინა ერთ წელიწადზე მეტია, ანუ შარშანდელი 22 წლის 24 რიცხვიდან თებერვლიდან ქართული ოცნება ღია დგას რუსეთის მხარეს. ყველაფერს აჩვენებს ამით. ჩვენ ხედავთ რა კანონს იღებენ, რა პროცესებია ქვეყანაში. ამიტომ არ მეჩვენება ეს მე ბიძინას ნებად. Ai es Roma Mohdebaro, Salome Zurabišvili, გადადგავს am nabijis. Tore Salome Zurabišvilis Roms domeboda. Ami nabijis გადადგმა 10 ჯერ ქონდა ამის შესაძლებლობა და გადადგა. ღმერთმა ქნას მეწდებოდე. ძალიან გამიხარდება ნიკა რა შეიძლება მალე ვიხილო გარეთ, თუნდაც იმიტომ, რომ შიდა პროცესები, რომელიც ქვეყანაში ვითარდება, ძალიან საჭიროა ნიკა იმისათვის, რომ სწორ კალაპაჩი მოვაქციოთ აი ეს პროცესები ქვეყანაში რაც ვითარდება. დიახ, ხარც მე არ მინდა ვინმეს ყალბი მოლოდინები შევ ნამდვილად და ყველაზე ცუდი საქმეა ახლა ეს, იმიტომ რომ რამდენჯერ იყო ამ ტიპის განცდა, ამ ტიპის მოლოდინი და მე ყოველჯერზე იმედგაცრუება მარტო ჩვენ რაც გადავიტანეთ საზოგადოებასაც და რაც თავარია თავად ნიკა და მისი ოჯახი, მაგრამ თქვენ როგორ უყურებთ ამ არგუმენტს? იმიტომ კი არა რომ ბიძინა ივანიშვილის ნებაა. არა, ახლა თამაშს ასე ჭირდება. აი ამ თამაშის ნაწილად რამდენ რეალისტური შეიძლება იყოს ამ ტიპის გადაწყვეტილება, რომ ორივე მხარეს გააკეთოს საფუძვლო არ გონია და მართლა არ არის ფაქტორები, რომელიც ფორსირებას შეუწყობდა პროცესს, არც უკრაინის თვალსაზრისით და არც ამათი აქიმის თვალსაზრისით, იმიტომ რომ აი ჯერ ის რომ ოცნებამ დაიჯერა რომ რუსეთი აგებს, ამის განცდა ნამდვილად არ აგვაქვს ახლა, მაგრამ არის რაღაცა ობიექტური პროცესიც, რომელიც ადრე თუ მიან დააკაკუნებს ბიძინა ივანიშვილის კარებს და მე არ გამორიცხავ ამ შემთხვევაში თუ შეიძლება აი სწორედ რაზეც ვსაუბრობთ, რომ პრიგოჟინმა დაინახოს, რომ პუტინი არ არის მისი უსაფრთხოების გარანტია, ხო? ხო შეიძლება სალომემაც დაინახოს, რომ ბიძინა ივანიშვილი არ არის მისი უსაფრთხოების გარანტია. ამიტომ მე არ მგონია, რომ ეს ბოლომდე გამორიცხული იყოს ამ ეტაპზე, რომ ქართულმა ოცნებამ მაინც ინსტიტუციონალური გრევა დაიწყოს. ესე იგი, კი მოსამართლეები სულ აყავთ აი ამ ქოლგის ქვემოთ და ფაქტობრივად ისეთი კატეგორიის მოსამართლეები შეიყვანეს, იქ რომ არც ინტელექტით, არც მორალით, არც ზნეობით არ იმსახურებდნენ ისინი სასამართლოში მანტიის ჩაცმას და შესაბამისად მათი მართვა იორლია. დღეს სალომე ზურაბიშვილს თუ რაიმე პოლიტიკური ამბიცია აქვს, თუ რაღაცა ინტერესი აქვს სათავისო დამოუკიდებლად პერსპექტივაში, ბიძინა ივანიშვილთან ერთად ის განწირულია. მე დაწუნებული ადამიანები ზოგადად ფიქრისთვის ვარ გაჩენილი და ისინიც ფიქრობენ, ხო? სალომეც ფიქრობს იმაზე ამ სიტუაციაში რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. მე უბრალოდ მგონია, რომ ნიკას ციხიდან გამოშვებას ალტერნატივა არ აქვს არც ერთნაირისთვის, არც Salome Zurabishvilis pris da art Sakartvelos momavlis pris. Rodis ikneba ez gadatzodleva migebuli da ramdenat girebuli ikneba imistvis vins am gadatzodlevas miigas ez agi sasamartvom dres tavis tavs gamoutana ganaჩeni. Aravin ar chatvalos ro nigaguar ami ez ganaჩeni iqves. Ez aris am sasamartlos ganaჩeni ro is unda gaukmdes. Ez agi momaval konstitutsieshi unda sheitsvalos uzeni sasamartlo sva organizatsiidi da qvela mosamartle vins dres mantias atarebs avides sakhshi. Matvis sau că te sușem proști. Ez ganačeni mat gamutanas dres tavis tavs da. Tu Salome Zurabishvilis ar unda istoriestinashi tavis tavs ganačeni gamutanos mas auks shansi. Eu savrop Salomestvis shansi da ara nikas tvis shansi ra. Იმიტომ რომ nikam tavisi shansi ყოფილიყო ერთგული თავისუფლების იდეის და საქართველოსი დაიცვა და იმიტოზის დღეს ციხეში. და Salome Zurabishvilis auks shansi am vitarებაში ისტორიასთან დარჩეს მართალი. და ეს შეუძლია გააკეთოს. ორ დღეში შეუძლია გააკეთოს. 5 დღეში, მაგრამ ეს მან უნდა გააკეთოს და ეს იქნება სალომე ზურაბიშვილის პოლიტიკური მემკვიდრეობა და მისი პოლიტიკური საქმიანობის შეფასება. Ამიტომ მე არ მინდა არავის ხაზი გადაუსვა, იმიტომ რომ დღეს სასამართლომ თავისთავად განაჩენი გამოუტანა, თუ პრეზიდენტი თავისთავად განაჩენს არ გამოუტანს და იმ რიტორიკას გაამართლებს, რაც აქვს, ეს მე მგონი ყველას გაგვიხარდება, აქაც მაგას საუბრობ და რომ ჩვენი ვარაუდები როგორ შემოგვიბრუნდება ჩვენ, ეს არის ჩვენთვის ამ შემთხვევაში ემოციურად სულ სხვა, იმიტომ რომ ჩვენ ფიქრობთ რა შეიძლება მოხდეს, მაგრამ არის განცდა რა გვინდა რომ მოხდეს, ხო? მე არ მინდა რომ სალომე ზურაბიშვილი ამ შემთხვევაში ამოჩნდეს ისტორიის არასწორ მხარეს, იმიტომ რომ ნიკაგვარამი არის ისტორიის სწორ მხარეს, ის არის დღეს კატალიზატორი საქართველოში მიმდინარე ძალიან ბევრი პროცესის და ყველა ხვდებით რომ მისი გათავისუფლების ფასი არის საქართველოს უკეთესი ხვალინელი დღის ფასი. Getaxmobit. Რაც შეხება სასამართლოს თემას, იმისთვის რომ საერთოდ არ განეხილათ და დაუშვებლად ეცნოთ სარჩელი, აი საჩივარი ამაზეც კი განსაკუთრებით იზრუნეს, ხო, რომ მერაბ გაბინაშვილს, ამ ლევანტ ერძაძეს და ნინო სანდოძის კოლეგია, რომელზეც უარი არაფრით არ თქვეს. დამაყურებელს კიდე შევახსენებ, რომ ირაკლი შენგელიას ნათესავია ლევანტ ერძაძე მერაბ გაბინაშვილის აცილებას ითხოვდნენ, იმიტომ რომ ის არჩევასთან დაკავშირებით იყო პრობლემები და მესამე იყო ნინო სანდოძე. ამ ადამიანებმა დღეს რა ტიპის გადაწყვეტილება გამოიტანეს, ხო? უბრალოდ სარჩელი არ საჩივარი არ მიიღეს, ხო? აი ამ ტიპის გადაწყვეტილებისთვისაც კი სპეციალურად შეარჩიეს ხალხი და რამდენი ჩართული იყო ხელისუფლება, რომ აი ეს ელემენტარული თემა გადაეცა. აქცენტის გამახვილება ძალიან სწორია სამართლებრივად, იმიტომ რომ მათ შეეძლოთ ილუზია შეექმნათ მართლმსაჯულების, ხო? დამცდარი იყვნენ, რაღაცა მოტივირებული გადაწყვეტილება მიიღოთ, დაესაბუთებინათ, პრაქტიკა შეეფასებინათ, ეს 220 მუხლე მადაღებული თემა და რეალურად ხვდებით, რომ აი Absolut, absolut. Ei, arări, ei, muhuri, romeli, ei se gata să acdebi, ca să acdebi. Arți nici aguara mi-a tărșelit buda, să te acdebule pasuhi. Arți, tviton că ei anim să fure buda. Imasro, mosamartle pe asta muxeul. Magram, mat geunebit. Aiam cevit. Da, pixirul s-a samurtat cu gândul arări, te gândește-ne că moșteniți mosamartle. Sera, este mosamartle pe anim să fure ben. Arți pensiebs. Dacă am dezvoltat răuțăriat, magal, arți sam să xuri supleba să anim să xure bine. Eseni să știunați, au ident, dăjde, ma tivi sucete și într-o ajida. Sogi n-am doar timp să xure, spatim robasim, dar tu chatar da, gamuculeva da, gamuzibam da, da suror, gabineșul, ținătres, daure ca copachizem da, șiar senarul, rați mă uita parageti mas cu asurule po. Eso, siscoli se amărde da, nașteule, romezi gamuz, copachizem sună chaides da, gabineșul sună chaides. Am dat, mem gonier tres, ganaceni, gamuta, nauzenes mesa samartom. Tlienat tavis instație, sera, velam musam martez gamutanez, ganačeni, gamutanes, aiem institucijas, ganačeni, da me magito armidero prezident, am šeit proši, šešalos da arastor gatuda miigos, me vitova pimets, da vitsi agi zalen gauxarteva, miuxartim sa imet neklevatak, ro, აქ მაინც საქართველოს არ გაწილავენ რა საქართველოს არა ნიკაგვარამით საქართველოს დღეს არ იმსახურებს პოლიტპატიმრებს და არ იმსახურებს პუტინის ორბიტაზე ყოფნას რა ეს არის ძალიან დიდი განაჩენი საქართველოს და საქართველოს ამას არ იმსახურებს თორე ამოსამართლებსაც მოვინერლებთ თუ პრეზიდენტს რამე შეიძლება პრეზიდენტსაც მოვინერლებთ და იმ პოლიტიკოსებსაც რომლებიც 30 ვერცხლად გაიყიდნენ და ივანიშვილის სამსახურში ჩადგნენ იმის მაგრამ საქართველოს და ქართული ხალხის სამსახურში ყოფილიყნენ იმათაც მოვინერლებთ მაგრამ საქართველოს არ იმსახურებს იმას რომ აი ამ ხალხმა დღეს am istoriul mutsemulba și dazaros. Asta nu e nici care am mesajirul. Am misatuzro. Igos Garrett, alcau de sam pe canal sportiv bătămelebi. Nici care am mesajirul. Am misatuzro. Dai vreun soc comitet schinuali. Nici care am mesajirul. Am misatuzro. Ucraina este anda. America este. Europa este. Sfârșitul teritorii contează. Am azet de sapicrali de araisro. Debil de moșamartele bicau da. Este upasuzul gata tot trebuie să găventore. Mageni migrebe. Nimas asta simțacurele. Te dălne male. Ai mageci menționat că dăm tar. Bătănia care am avut axlarom cartulios nebarari tartmunabuli rom Ucraina igeb șergerobit da esetarie din tavări factori da indicatori imis miuxadavadrom telim sopli elodeba axlam șete sapasxoșeteviti operații ședex da qolodghiurat vitaldeba ცნობები უკრაინის მიერ გათავისუფლებული ტერიტორიების შესახებ. ნატოს გენერალური მდივანი ცამობს შეერთებული შტატების და კოალიცია, რომელიც ახლა უკრაინას ეხმარება, რომ მათგვერდით იქნებიან იქამდე, სადამდეც საჭირო იქნება. რა იქნება ინდიკატორი ქართული ოცნებისთვის, რომ უკრაინა იმარჯვებს? Ai raunda moxtes Donetski და Luganski უნდა დაიბრუნოთ ბოლომდე და ყირიმი და მე შეიძლება რომ დამწვარი ხიდები აღადგინონ უკრაინასთან. ქართული ოცნებისთვის რთულია რა იქნება ინდიკატორი, იმიტომ რომ ეს ინდიკატორები ღია დიდი ხანია უკვე, რომ უკრაინა არის გამარჯვებული მხარე და უკრაინასთან ერთად არის მთელი ცივილიზებული სამყარო და ღმერთმა არ აკნავს, აი ელემენტარული შევხედოთ ახლა ლოგიკიდან გამომდინარე, ღმერთმა არ აკნავს რომ ცივილიზებულმა სამყარომ წააგოს ამ ველურებთან. Პირდაპირ ფაშიზმის მძულვანება იქნება, რას ლაპარაკობთ? Dacă ადამიანები სიცოცხლე უკვე ძალიან გაიარა. მე მაინტერესებს ოცნებისთვის ინდიკატორი რა იქნება. ინდიკატორია ოცნება ის მხარეა თვითონ. ოცნება ამას ისე მტკივნეულად აღიქვავს ყოველდღიურ პატარა იმას ოპერაციაშიც კი რუსების მარცხს რომ არ ამგონია თავისი კაბერასავით და სინიანივით განიცდიან. უარესად განიცდიან ესენი, იმიტომ რომ ესენი გრძნობენ რომ ამათი ბედი ზუსტად არის დამოკიდებული ახლა რუსეთის ბედზე. იმდენად ღრმად შემოიყვანეს რუსეთი, იმდენად ღრმად დააბეტონეს Rusetii, ara marto politicuri ambițiebit, economicuri ambițiebit. Iseti bemebie mat, am rusul capital tanda, asescende gro, ese martiu ategeniu, ergamodzurebie. Pidzina Ivanișvili შეიძლება გაძვრეს. ოღონ ოცნება ნამდვილად ვერ გამოწურება იმ პასუხისგებლობებისგან, რაც მერე დაიწყება, რასაც ქვია, რაშიზმის შედეგების და ფაშიზმის შედეგებთან ბრძოლა, როდესაც კოლაბორაციონიზმის საკითხი დადგება, ქვეყნის ღალატის საკითხი დადგება და როდესაც მოიკითხავენ და მოვიკითხავთ სულ ყველა თუ როგორ მოხდა და რატო მოხდა ის პროცესები ქვეყანაში, რომელიც დღეს მიმდინარეობს. Როგორ აღმოჩნდა, რომ ფაქტიურად თოფის გაუსროლად უთოფოდ ოკუპაცია მოახდენა ამ ქვეყნის პუტინმა და რუსეთთან და ვინ იყო ის უხილავი ლაშქარი, ვინ შემოუძღვა აქ პუტინს აი ამ ოცნების სახით და ფაქტობრივად ოკუპაცია მოამზადეს ამ ქვეყანაში. უხილავი კი არა, ძალიან ხილული ამბავია უკვე ქართული ოცნება პირდაპირ ჩაერთო. ხილული იქნება, რომ ნიკას მაგივრად ისინი იჯდებიან საბრალდებულოს კანზე. აი ეგ იქნება ხილული და აქამდე ჯერჯერობით უხილავი არის. ეხლა ჩვენ ვხედავთ მოლაპარაკე თავებს, სახეებს, რომელიც არანაირ politicul pasurișgăbluba, sarigeben, artset politicul procese, cuecanăși. Cuecanăși sădat sucă, politicul liderevs dați deveni, răgăța bandebi, dambrbebebi, zonderbrigadebi, rogorț Hitler's xavda. Ai egeti zonderbrigadebi da, trisit, mzizit, patara, studentebs, baușebs, imebs, aterorebeni, imisatvis rom protestiga bedes da, țariel purțelebze iceren, xalx, imitoror gaipikres protezi. Protestis gapikrebaze iceren, Putin's gadaastres. Ertadeti rați darchat, xutitlis baușebis da კავება და ციხეში ჩასმა როგორც პუტინმა გააკეთა. მეტი არაფრით ესენი წინ არ არია. გეთახმებით. დიდი მადლობა. მადლობა ჩემს სტუმრებს, გედი ფოფხაძეს და კებარბაქაძეს. საუბრობდით უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილებაზე, რომელსაც ჩვენ 22 ივნისამდე ველოდით, რამდენიმე დღით ადრე 19 ივნისს დღეს უკვე ცნობილი გახდა, რომ უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილების შედეგად ნიკა გვარამია პატიმრობაში რჩება. სხვა ტიპის მოლოდინი ჩვენ არც გქონია. ამის შემდეგ უკვე პროცესი გაგრძელდება სტრასბურგის სასამართლოში. Დიდი მადლობა რომ გიყურეთ, კარგად სანდებოდეთ.